10000 სტუდენტი, რომელსაც სწავლების საფასურის გადაუხდელობის გამო სტუდენტის სტატუსი შეუჩერდა. საქართველოში დღეს, როგორც აღმოჩნდა, ყველაზე ძვირი სწავლა განათლება არის. შედარებისთვის, ვთქვათ, იგივე უკრაინაში დაახლოებით იმის ნახევარი იყოს უმაღლესი სწავლება, რაც საქართველოში. ამ თემასთან დაკავშირებით სტუდენტები უკვე რამდენიმე თვეა საპროტესტო აქციებს აწყობენ. ორმოდღანს დღევანდელ ჩვენს ეთერში შევხვდებით. ოთარ ლორთქიფანიძე და გიორგი კვარაცხელია სტუდენტური საინიციატივო ჯგუფის წევრები არიან ჩვენი სტუდენტები. მოგესალმებით ბატონებო. სიმართლე გითხრათ, მე თქვენ პოზიციას არ ვიზიარებ. შემიძლია თავიდან გითხრათ. მე არ ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ უნდა გადაიხადოს სწავლის ფული. უბრალოდ არ მისმის. იმიტომ რომ უფასო სწავლა ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ თქვენ სწავლობთ უფასოდ და მე ვიხდი თქვენი სწავლების ფულს. ანუ ვინც სწავლობს, ის არ იხდის და ვინც არ სწავლობს, ის იხდის. თქვენი არგუმენტი მაინტერესებს. რატომ უნდა გადაიხადოს სწავლის ფული? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩვენ ორი ძირითადი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, არის ის კოლოსალური გადასახადი უმაღლეს სასწავლებლებში და არის მეორე 10000 სტუდენტი, რომელიც უმაღლეს განათლების გარეშე არიან ფაქტიურად დარჩენილები. რატომ ვთქვათ საფასურის გაუქმებას უმაღლეს სასწავლებლებში? საერთოდ გაუქმებას ვთქვათ. დიახ, რა თქმა უნდა. სოციალური ფონი იმდენად კატასტროფულ მდგომარეობაშია და ისეთი არსებული სიტუაცია არ გვაძლევს იმის საბაბს, რომ 2250 ლარი გადაიხადოს მშობელმა შვილის განათლებაში. შესაბამისად, პრობლემას ეს 2250 ლარი იწვევს შემდეგ პრობლემას. პირველი, ეს არის ემიგრაცია, როდესაც მშობელი მიდის საზღვარგარეთ და შვილს მიდის საზღვარგარეთ იმის გამო, რომ შვილს გადაუხადოს სწავლის საფასური. შესაბამისად, ქვეყნიდან მიდის გადინება, ანუ კარგად მოქალაქეებს მიდიან ისინი და კაც მარიცის, როდის დაბრუნდებიან ქვეყანას. შესაბამისად, მეორე პრობლემა არის ის, რომ მომავალი რჩება გაუნათლებელი, შვილი რჩება გაუნათლებელი. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ის, რომ ეხა მოდაში შემოვიდა პროფესიული განათლება, ბატონი მიხეილ სააგაშვილი ყოველდღე ხსნის თითქმის ასეთ სასწავლებლებს, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს პერსპექტივა იმის, თუ სად უნდა დასაქმნენ ეს მოსწავლეები, რომლებიც პროფესიულ სასწავლებლებში ჩააბარებენ, სად უნდა მოხდეს ასე ვთქვათ მათი გაყიდვა, რომელ ბაზარზე კონკრეტულად, სად უნდა იყვნენ ისინი კონკურენტუნარები. ოღონდ სამ მაღაზიაზე მე ვისაუბროთ, მაგრამ მოდი ესეთი რაღაცა ყველაფერი რისი შეძენას ხსურს, რაღაცა ღირს, ხო? მან შორის სწავლა განათლებაც. აი როგორ წარმოგიდგენია, რომ არაფერი არ ღირს განათლება, მიდიხარ უბრალოდ აბარებ უნივერსიტეტში და ზიხარი 5 წელი, 6 წელი, რამდენია ახლა სწავლა 6 წელი, ხო? 4 წელი, ხო? 4 წელი ბაკალავრიატი, შემდეგ ორი მაგისტრატურა, შემდეგ დოქტორატურა კიდე და ეს 9 წელი, ესე იგი არაფერს არ იხდი, ესე გასწავლიან პედაგოგებს უნდათ ხელფასი. Ну, ту, вот, как, филологиის ფაკულტეტზე სწავლობ, გასაგებია, ბიბლიოთეკის საშვი სრულების საკმარისია. ჩადიხარ, წიგნებს იღებს, ზიხარ კითხულობ და გადასარევი ამბავია. Ну, თუ კომპიუტერიც გაქვს, ხალხში გადასარევი. ფიზიკოსები, ქიმიკოსები, რომელსაც ლაბორატორიები ჭირდებათ, განათლება რომ მიიღონ, რაღაცა ტექნიკური აღჭურვილობა ჭირდება. ვინ იხდის ამის ფულს? გიორგი, როგორ წარმოგიდგენია? აი, უფასოა ეს ყველაფერი და ვინ იხდის? ანუ უნივერსიტეტებს აქვთ, როგორც მოიხსენებათ, დაფინანსება ცენტრალური ბიუჯეტიდან, რომელსაც შეიძლება ასევე ამ პერიოდისათვის უკვე დაემატოს, როგორც ჩვენ რამოდენიმეჯერ გავაშალეთ ჩვენს აქციაზე და ბრიფინგებზე, რომ შეიძლება ამას დაემატოს პრეზიდენტისა და სახელმწიფო სარეზერვო ფონდებიდან ფული, რომელიც შეადგენს თითოეულის 50-50 მილიონს, რომელიც ასე ვთქვათ უხეშად, რომ ვთქვათ ცეკვა თამაისსა და დროის დარებაზე იხარჯება ძირითადად ეს 100 მილიონი. რაც ჩემი აზრით და ჩვენი აზრით, ჩემი მეგობრების აზრით, უკეთესი იქნება, რომ ისევ და ისევ საქართველოს და ნამდვილად უკეთესი იქნება, თუმცა საერთოდ უკეთესი იქნება, რომ ეს ფონდი საერთოდ არ არსებობს. რახან არსებობს, რაც გვაქვს იმიდან იქიდან გამომდინარე გეუბნებით, მე რომ უკეთესი იქნება, რომ ეს მოდი ასე ვთქვათ, ინვესტიცია დავარქვათ ქართულ ახალგაზრდობაში, ჩაიდოს ეს 100 მილიონიანი ინვესტიცია ყოველწლიურად, რომელიც დაეხმარება ჩემნაირს, ოთარისნაირ და ჩვენნაირ ათასობით სტუდენტს, რომ მიიღოს სწავლა განათლება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მქონდა ბატონ დიმიტრი შაშკინთან შეხვედრა. როდესაც მას ვუთხარით ზუსტად იგივე სიტყვებით მემართეთ და ვუთხარით, მან მოხერხებულად აირიდა ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემას, თავი აარიდა, ანუ დაგვიწყო რაღაც თავიანთ მიიღწევებზე საუბარი და რაღაც პროგრამა case by case-ზე, რომელიც დღესდღეობით შეიძლება ჩემ დაუგუნურების გამო მე ვერ გავიგე, რას ნიშნავს. ანუ
იმაზრამდე ვერ იმ საერთო ერთ აზრამდე ვერ მივედით ჩვენ და ბატონი დიმიტრი შაშკინი რომ საქართველოს ჭირდება კადრები საქართველოს იმ სტრუქტურებს რომელსაც ჩვენი მთავრობა იყრდნობა თუნდაც დღეს რომელიც არის თავდაცვის სამინისტრო შინაგან საქმეთა სამინისტრო რომელსაც ყველაზე დიდ აქცენტს აკეთებენ იმ სტრუქტურებსაც კი სჭირდება განათლებული კადრები რომლებიც უნდა ამოვიდეს ისევ და ისევ ჩვენი უნივერსიტეტებიდან. პარლამენტში ამასთან დაკავშირებით თქვით ჩვენ გავაჟღერეთ, პირადად მე გავაჟღერე ის რომ როდესაც ჩვენ ქართველ სტუდენტებს არ შეგვიძლია საქართველოში ნორმალურად მივიღოთ სწავლა განათლება იმის გამო რომ მე ვერ გადამეხტია 1500 ლარი მე ანუ მე ვეხტიდი 1500 ლარს ახლა არის უკვე 2250 ლარი იმის ფონზე რამოდენიმე წარჩინებული ანუ სამთავრობო ოჯახის შვილები დავასახელე პირდაპირ პარლამენტში რომელთა შვილებიც მილანში სწავლობენ ერთ-ერთ წამყვან უნივერსიტეტებში თუნდაც იგივე შემიძლია ვთქვა მარიკა ველოშვილის შვილზე რომელთა ჩეულებრივი ამბავი ახლა ამაზე ვერაფერს ვერ იტყვი გიორგი მე არ ვამბობ ის შემოსავალი და მეტი საშუალება აქვს კი ბატონო ანუ მე არ ვამბობ იმას რომ ეს კარგია სხვა რაღაცა მოინტერესებს მე მახსოვს თორსტები ლაბორატორია 1918 ქვია ხო ჯუნის რომელიც უნივერსიტეტში არსებობს ისინი აპროტესტებენ ესეთ რაღაცას რომ ფასი რომელსაც ჩვენ ვიხდით სწავლაში და ცოდნა რომელსაც ჩვენ ვიღებთ ერთმანეთის ადეკვატური არ არის აი ამაზე თუ შეგიძლიათ აი ეს რამდენად არის დაცული ის რასაც თქვენ გასწავლიან ღირს ის 2250 მე მგონი ეს უფრო მნიშვნელოვანი კითხვაა. მე ივან ჯავახიშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი ვარ, იუდიბი ფაკულტეტი. როგორც ესეთი განათლება შეუფასებელია და არ შეიძლება რაღაც ისები ვისაუბროთ, რომ ღირს თუ არა. განათლება რა თქმა უნდა ღირს 2250 ლარი, მაგრამ პასუხი კითხვა იბადება, საიდან უნდა გადავიხადო? მე მეტიც მიყვრს ის განათლება, ის პროფესორ მასწავლებლები, რომლებიც მე ლექციებს მიკითხავენ, რომელთაგან მე რაღაც უნდა ვისწავლო, არიან ისეთი კონფერენციები, მასწავლიან არიან ისეთი კონფერენციები ჩემი პედაგოგები, რომლებიც საკონსტიტუციონალიზმის შექმნა საერთოდ საქართველოში, სამოქალაქო კოდექსი, ყველა იურიდიული დოკუმენტი ის რაც ქვეყნის მართვაში ეხმარება სახელმწიფოს მათი შექმნა მე არ შემიძლია ვთქვა რომ ის არ ღირს 2250 ლარი მე მეტება იმის მაგრამ როდესაც მე არ მაქვს სახელმწიფო მქონდა შემიწყოს ხელი და ასევე მინდა ვისაუბრო იმაზე რომ არ არის შესაბამისი ინფრასტრუქტურა უნივერსიტეტში ელემენტარული ბიბლიოთეკა ნათარგმნი წიგნები არ არის და როდესაც წიგნი უნდა შეიძინო რომელიც არის სათარგმნი ქართულად ან უცხოენაზე უნდა შეიძინო კოლოსალური ფასებია რა თქმა უნდა 50 ლარი როდესაც სწავლობ 6-დან 300 ლარი რა თქმა უნდა არა ეს არის ერთი ოჯახის ორი ადამიანის ერთ ოჯახში რომელიც ცხოვრობს ხელფასი ერთი თვის ხელფასი შესაბამისად იქრჩება სხვა საყოფაცხოვრებას კომუნალური გადასახადები გადაუხდელი მე მეორე მინდა ვისაუბრო ბატონ დიმიტრი შაშკინთან შეხვედრასთან თაობაზე case by case ამბობდა ის ან ეს ნიშნავს ეს არის ინგლისური ტერმინი და ნიშნავს დრო და დრო ანუ ის საუბრობდა სამომავლო პერსპექტივებზე არის ენდაუმენტის ფონდი საზღარგარეთ უცხო ქვეყნებში არის შექმნილი ესეთი ფონდი როდესაც უმაღლეს სასწავლებლებს როგორ თქვა აფუძნებს მილიონერი ანუ ადამიანები რომელსაც აქვთ კოლოსალური შემოსავლები შესაბამისად ისინი ეხმარებიან თავისივე ქვეყნის სტუდენტებს თავისივე ქვეყნის მომავალ თაობას რომ მიიღონ შესაბამისი განათლება საუბარი იყო ამ ენდაუმენტის ფონდზე რომელიც არის 5-10 წლის პერსპექტივა საქართველოში რადგან ჩვენ მოგახსენებათ ეს პატარა ქვეყანას რა თქმა უნდა არ გვეყოლება იმდენი და ხმერ მაქნას რო ყავდეს რა და არ ამგონია რომ ამას მომავალი ჰქონდეს ამ ენდაუმენტის ფონდს არის მეორე ის რომ ამ 5-10 წლის მომავალს ჩვენ ვკარგავთ 10000 სტუდენტს ანუ 5-10 წელიწადში ჩვენ 10000 სტუდენტი ორ წელიწადში დავკარგეთ უკვე როდესაც სახელმწიფო არაძლევს ახალგაზრდას განათლების მიღების საშუალებას ჩვენ ვართ ისეთი თაობა რომ ამ თაობაში უნდა დაიბადოს კორიფეები ამ თაობაში უნდა იყოს ისეთი ადამიანები რომელიც მისაბაძვით არა ოთარ ესე ნუიწვით რომ არაძლევს სახელმწიფო მე არა ვარ სახელმწიფოს დიდი მოყვარული მაგრამ ესე ნუიწვით რომ სახელმწიფო არაძლევს საშუალებას სახელმწიფო აძლევს საშუალებას უბრალოდ ზვირია ეს პრობლემა არის ის რომ თქვენ არ გაქვთ ეს თანხა აი პრობლემა
ამაში მდგომარეობს. მაშინ დასაქმების პრობლემაზე უნდა ვისაუბროთ. ხო, არა, პრობლემა ბევრია, ეს ყველაფერი ერთმანეთთან მიბმულია, მაგრამ ეხლა ესეთ ხმარო საქართველოში, თქვა, ვერ ისწავლე ეს არ არის, ეხლა სიმართლე არ არის უბრალოდ, მოდი ესე თქვა. ამ კონკრეტულ ეტაპზე მაშინ 10000 სტუდენტი არ უნდა ჩავთვალოთ სრულუფლებიან მოქალაქედ, ხო? როდესაც აბარებდით, აი მაინტერესებს, ხო იცოდით რა ღირდა? დიახ. რისი იმედი ქონდათ, რომ გაისად რა მოხდებოდა? ანუ მე არც ნათელმხილველი ვარ, არც წინასწარ მეტყველი, მე იმ წუთას ჩემო ჯახსა ქონდა იმის საშუალება, რომ მე ერთი წლის იმ წელიწადს ვიცოდი, რომ მე ერთი კურსის საფასურს რა თქმა უნდა დავფარავდი. მაგრამ რა ქნას იმ ოჯახის წევრებმა სიტყვაზე ვთქვათ, რომელიც სახელმწიფო სტრუქტურებში იყვნენ დასაქმებული და ბატონი ბიზინა ივანიშვილის სიტყვაზე ვამბობ, ან სულ სხვა ვინმე პოლიტიკურ პირს მოღვაწის გამოჩენის შემდეგ გადავიდა მის მხარეს, ანუ მოეწონა მისი არჩეული პოლიტიკური კურსი, მისი საარჩევნო პროგრამა, გადავიდა მის მხარეს შესაბამისად, როგორც ჩვენი ასე. გასაგები არა, ეს სულ სხვა პრობლემაა. ანუ არსებობს ისეთი მოვლენები, ისეთი ანუ ცხოვრება არის ეს, ხო, ჩვეულებრივი ადამიანები ვართ, არავინ არ ვართ მოკლე, არავინ არ ვართ სამსახურში უბადოთ დანიშნულები, შესაბამისად შეიძლება ყოველას ჯვარი წერია, შეიძლება ვიღაცა მშობელი ცუდად გაუხდა, აშრომის უნარიანი ვეღარ გახდა და შესაბამისად მას განათლების საშუალების მიღება აღარ შეუძლია. ანუ აქ საუბარი არის სტუდენტური კრედიტები რაღაცა, ხო? ეს სტუდენტური კრედიტები არის სესხი უბრალოდ, როგორც ჩვეულებრივი ყველა იურიდიული პირი ღებულობს ბანკიდან სესს, არის იგივე პროცენტით, რა თქმა უნდა. და აქ მარტო სტუდენტს არ აქვს, ანუ ოჯახში თუ არ ყავს დასაქმებული ადამიანი, რომლის მინიმალური შემოსავალი არ არის 250 ლარი თვეში, შენ ვერ აიღებ იმ კრედიტს. ანუ აქ გარკვეული შეზღუდვები ყველგან არის ის ბარიერები. გამოსავალი უნდა ვეძებოთ სახელმწიფოსგან, რა თქმა უნდა. გამოსავალი უნდა ვეძებოთ იმ სარეზერვო ფონდებიდან, რომელიც 50 მილიონი აქვს ბატონ პრეზიდენტს, 50 აქვს პარლამენტს. ანუ გამოსავალი ისევ და ისევ სახელმწიფოს, ისევ და ისევ იმ სტრუქტურაში უნდა ვეძიოთ, რომელიც კურირებს სამ საკითხს, რომელიც კომპეტენტურია. ხა ბატონი განათლების მინისტრი, ბატონი დიმიტრი შაშკინი რო გვეტყვის, რომ და სრულ პასუხისგებლობას მოიხსნის იმ სტრუქტურის მიმართ და იმ სფეროს მიმართ, რომელსაც ის კურირებს, ანუ ამ რაზე უნდა ვისაუბროთ საერთოდ ამ ქვეყანაში? ის გვეუბნება, რომ თავისი პირით აღიარა, რომ უნივერსიტეტი არის პოლიტიზირებული. თავისი პირით აღიარა ის, რომ ის ძალიან რთული თემაა. ვერერევა უნივერსიტეტის შიდა საქმიანობაში, ვერა წესრიგებს ურთიერთობას სტუდენტებსა და ადმინისტრაციაში. უნივერსიტეტის შიდა საქმიანობაში განათლების მინისტრი ვერ უნდა ერეოდეს წესი და რიგით, რა თქმა უნდა. ერთი რაღაცა მე დავამატო, აი სწავლის ხარისთან დაკავშირებით, სწავლის ხარისხი ჩვენ რომც ჩავთვალოთ, რომ შეესაბამება იმ 2250 ლარს, ხო, ჩვენი სახელმწიფო არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ აი ეს მიღებული ამ 2250 ლარის გადახდის შემდეგ 4 წლის შემდეგ მიღებული დიპლომებით პირდაპირ დავიწყოთ თუნდაც საჯარო მოხელეებად სამსახური ან რაღაც იურიდიულ ფირმებში, ან ყველგან უკვე ისეთი ის არის, რომ ყველგან უნდა გაიარო ტესტირება, ყველგან გადამზადება, თვითონ სახელმწიფო არცნობს იმ დიპლომებს, რომელსაც სახელმწიფო უნივერსიტეტები ჩვენ გვაძლევთ და რაშიც ვიხდით. გიორგი ოთარიშ, მე არ მინდა გული დაგწყვიტოს, მაგრამ ის რასაც თქვენ საუბრობთ, ძალიან გავს სოციალიზმს. ეს სისტემა არ იმუშავებს. მე მინდა გითხრათ, რომ ნაკლებად სავარაუდოა, რომ მაშინ თქვენ არა, მე ხა აქ არ არის, აქნას 10000 სტუდენტმა აქ არ არის მაგიზური, ჩვენ ხა ეკონომიკური თეორიები განვიხილოთ სხვადასხვა, მაგრამ ეს ყველაფერი ჯაჭვრა და არის ერთმანეთზე ძალიან საეჭოა, რომ სახელმწიფომ 10000 სტუდენტის ფული გადაიხადოს, მით უმეტეს რომ ეს სახელმწიფოს თავისი ფული არ აქვს, სახელმწიფოს აქვს ჩემი ფული და მე მაგალითად წინააღმდეგი ვარ, რომ ჩემი ფული სახელმწიფომ ხარჯოს ისე, როგორც მას სურს. თუნდაც იმ კონცერტებზე და იმას უფრო ვაპროტესტებ, კი ბატონო, უფრო სიამოვნებით თქვენ დაგეხმარებით, ვიდრე კონცერტებს დავაფინანსებ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს ჩემი ფულია, სახელმწიფოს როგორც ასეთს თავისი ფული არ აქვს. ასე რომ ის, რასაც თქვენ ითხოვთ, ეხლა თქვენ ითხოვთ, რომ ამ 10000 კაცის გამო დანარჩენმა 4 მილიონმა გადაიხადოს რაღაცა ფული. თუ ქვეყანაში არ შეიცვალა რაღაცა იმ 10000 კაცს, მე 2000 კაცს მიემატება. მიემატება აუცილებლად. რა თქმა უნდა, ეხლა ფული სამწუხაროდ, ეხლა რთული მომენტია და იცით რა არის, უმაღლესი განათლება არ არის ესეთი საბაზისო უფლება ადამიანის სამწუხაროდ. ეხლა ქართველები ვართ და რა თქმა უნდა ყველას კარგად მოგეხსენება, ბევრი არის რა თქმა უნდა სტუდენტი, რომლებიც ბოდიში ამ გამოთქვაზე და მეზობლების ჯინაზე აბარებენ უმაღლეს სასწავლებლებში, გასაგები არის. მაგრამ სასწავლებლის სტუდენტი, როდესაც არ არის პროფესიული განათლების მიღების საშუალება, როდესაც იქნებ მან დაამთავროს სიტყვაზე იურიდიული ან ეკონომიკური ფაკულტეტი, თქვათ პირველ კურსზე არ იყოს წარჩინებული სტუდენტი, მეორე კურსზე არ იყოს, მაგრამ მესამე, მეოთხე კურსზე მან რაღაც გაიღვიძოს მასში, ხო, შეიძლება ადამიანები პრეზიდენტს საუბარი, რომ თუ ყოველწლიურად მოხდება სტუდენტების
გადაფასება და ვთქვათ რაღაცა ახალი გრანტები დაენიშნებათ. ასე რომ მოდი ვაცალოთ მართალია, ხო ჩვენი სახელმწიფო არ არის კარგი სახელმწიფო და ამაში მეგეთანხმებით, მაგრამ რაღაცა სილამე. დიდი მადლობა. ნებისმიერ შემთხვევაში რაღაცა სხვა მოდელი უნდა მოიფიქროთ, ის რომ ვიღაცამ გადაგვიხადოს სწავლების ფული, არ ამგონია რომ 21 საუკუნეში ამან იმუშავოს. აში უნდა გადაიჭრას ქვეყანაში დასაქმების პრობლემა. ან და თქვენ ამბობთ იმას, რომ 2250 ლარი რო გადავანაწილოთ თითოეულ სტუდენტზე, რომელიც 28000 სტუდენტი აბარებს ყოველწლიურად უმაღლეს სახელმწიფო სასწავლებლებში. 2250 ლარი ხო არის რაღაც განსაზღვრული ნიშა ამ განათლების ერთი სტუდენტის წლიურად, ხო? ხო შეიძლება იქ რო გადაიხადოს 1500 ლარი სიტყვაზე 1500 ლარიანი გრანტი გამოყოს თითო სტუდენტზე, ანუ აი რისკებს ახლა ესე მარტივად ვერ დავთვლით, თოთ ალბათ არის რაღაცა ვარიანტები ეს დასაწყებელი. ანუ ჩვენ საქართველოს, ჩვენ ეკონომიკას, ჩვენ ბიუჯეტს ხო მართლა არ შეესაბამება. თუ ჩვენ მოვითხოვთ სწავლის საფასურის გაუქმებას და ვითხოვთ და ეს შესრულდება, რა თქმა უნდა ის ვაუჩერი, რომელიც 2250 ლარი მე თვითონ ვაფინანსებ ჩემთავს, რა თქმა უნდა, სახელმწიფომ რო გამოყოს, რა თქმა უნდა არ იქნება ამდენი. ანუ ეს არის, მეასე მგონია, რომ ეს არის სახელმწიფოს მიერ ფულის გათეთრების ერთ-ერთი საშუალება. 2250 ლარი. და როდესაც უფასო რომ იყოს განათლება, რა თქმა უნდა 2250 ლარი ერთ სტუდენტზე არ გამოიყოფოდა. ეს ხო ესე არის და რა თქმა უნდა დიდი მადლობა. ერთი სიტყვით, თავი წარმატებას გისურვებთ პირველ რიგში სწავლაში. დაანებეთ თავი სოციალისტურ იდეებს, ისწავლეთ ჯობია. და შეიძლება მატრიცა ჩვენი დრო ეთერში უკვე ამოიწურა, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ნებისმიერ სურვილს შეგვიძლია დაგვიკავშიროდეს იმეილის მეშვეობით, ან დატოვოს თავისი კომენტარი ჩვენს Facebook-ის გვერდზე. მე კი ხვალამდე კი მშვიდობები შევხვდებით ერთმანეთს ზუსტად 10 საათზე 19-ზე მატრიცაში ნახვამდის.